საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდების მხარდაჭერით პროგრამის ფარგლებში ახორციელეს პროექტ საქართველოს თასი ლაშქრობაში, რომლის ფარგლებში 13 აგვისტოს შაორის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე სამეგრელო ზემო სვანეთისა და რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის რეგიონის შიდა რეგიონული შეჯიბრება მოეწყო მუნიციპალიტეტებს შორის და გამოვლინდა გამარჯვებული ფოთის მუნიციპალიტეტის გუნდი. ხოლო 20-21 აგვისტოს ბორჯომ მხარაგაულის ტყეპარკში გაიმართა შეჯიბრების მეორე ტური, რომელშიც მონაწილეობა საქართველოს ყველა რეგიონის შიდა რეგიონალურ შეჯიბრში გამარჯვებულმა 10 გუნდმა მიიღო. გამარჯვებული და საქართველოს თასის ლაშქრობაში მფლობელი ფოთის გუნდი გახდა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სპორტის სამინისტროს და მოლაშქრეთა ფედერაციას, ღვთისოს და ანრის, რომლებმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთეს და ჩაატარეს ესეთი შესანიშნავი ტურნირი ჩვენთვის, ფოთის გუნდისთვის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან მაგარი ადრენალინი იყო, ბუნება ულამაზესი, ძალიან ბევრი მეგობრები შევიძინეთ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა გავიცანით და რაც ყველაზე მთავარი არის ეკოტურიზმის განვითარებისთვის, არის შესანიშნავი. მინდა რომ აღვნიშნო, ეს არის ის, რომ შედგა ერთ-ერთი კიდევ შესანიშნავი პროექტი, რომელსაც ვიამაყებთ მომავალში მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაცია. დიდი მადლობა გინდა გადაუხადოთ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრომ, რომელმაც პრინციპში მოგცა საშუალება, რომ ეს კარგი პროექტი შემდგარიყო. ძალიან დიდი მადლობა ასევე ხარაგაულის მუნიციპალიტეტს, რომ დაგვთონება და მოგცა საშუალება, რომ აქ ჩვენიერ ადგილას ჩატარებულიყო ეს ყველაფერი და ვიმედოვნებთ, რომ მომავალში უფრო ძლიერად, უფრო მასშტაბურად, უფრო ორგანიზებულად უფრო განვითარდება ეს პროექტი, შეიძლება უფრო მრავალი სახის განვითარებას. ყოველ შემთხვევაში გუნდებს უსურებ წარმატებას იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ცოტა გულდაწყვეტილები მიდიან, ულოცავ ფოთის გუნდს, რომელმაც გაიმარჯვა. 2016 წლის სალაშქრო რალის თასი სამეგრელოში, კერძოდ კი ფოთში გადაინაცვლებს და სწორედ ეს უკანასკნელი უმასპინძლებს 2017 წლის გათამაშების ფინალს.